ჩემი სამშობლო, ჩემი ხატება, ჩემი სამშობლო, ჩემი ღმერთია, სხვაგან სად არის ასეთ ბილინგზე, სხვაგან სად არის ეს თადამდელო, აბა სად არის საით მომზადნო, ან აბა სად არის საით მომზადნო, აბა სად არის სხვა საქართველო, აბა სად არის სხვა მხარე ქვეყნად, ასე თბილი და ასე მზიანი, აბა სად არის საით მომზადნო ამდენი თბილი ადამიანი, მარტო ჩვენ ვიცით, მარტო ჩვენ ყვავდა აკაკი ლადლა სათიანი, ასეთი დიდი გენიოსები მარტო ჩვენ ვიცით, მარტო ჩვენ ყვავდა დღესაც ლამაყობთ მათი წყალობით სიხარული და სიცოცხლე, წამდამზე სხვანაირად ამოდიოდა და სხვანაირად ყვავოდა ია და ჩვენზე კარგად დღეს არ ვინ იცის ნამდვილი ლექსი და პოეზია მიამაღება, გავჩნდი ქართველად და ჩემს მიდაზე ქართველ სულია ჩემს სამშობლოში დარადებს მიღმა სულ სხვანაირი გაზაფხული. მოგესალმებით, მე გახლავართ პოეტი თინა თირიაქოშვილი, 23 წლის და წაგიკითხავთ ჩემს მომდევნო ლექს, რომელსაც ჰქვია აფხაზეთი. ჩემი აფხაზეთი მინადრება დევდან და ტკივილმა დამღალა ყოველდღე, სიზმარში მელონდება კუთხე ლამაზი და პატარა, მის გარეშე მე ხომ ობოლი ვარ და ეს ტრაგედია ნამდვილი ჩვენ მტრებმა წაგვართვეს აფხაზეთი. ურფა საქართველოს ნაწილი არ მინახავს, მაგრამ მენადრება ტკივილს მიმძაფრებენ იარები ყოველდღეველი მის დაბრუნებას, მაგრამ მის გარეშე ვიარები მე მსურს რომ ეს ლექსი ყველას უზნა, ვისაც დაუღურია სისხლის წვეთი, როდის დასრულდება ნუნუხეთი, როდის დაბრუნდება აფხაზეთი ვერა და არ გუძლებ მის მოლოდინს უკვე ბევრი ხანი დაილია, უამრავი ცრემლი დაიფარა, ბევრი სადღეგრძელოს დაილია, რა ვქნა ასეთია ეს ცხოვრება, ასე დაგრიალდა ჩვენი ბედი, გაბრინდა, წავიდა იქ სადღაც შორს ის ბედნიერების თეთრი გედი. მე მინდა ეს ლექსი ბიჭებს უძნა, მაგრად რომ უძგერად მკერჩი გული მის მართლა იცოდა და იცოდა ჩვენი საქართველოს სიყვარულით, მე მინდა მასულებს მოვეფერო, დაადგეთ იმ ქვეყნად ნათელი, მუდამ ჩვენს გულებში იქნება მათი საფიცარი სახელი. ძალიან ბევრ დედას და ბევრ ქართველს თვალზე სისხლის რემლი ჰქონდა რამდენი სათბოსთან შეუყრელი, ახალგაზრდა ბიჭი მოკვდა ქეცვიხრი, ბიჭებო თქვენს წინაშე მინდა წაგიქციოთ თავი, ნეტა აღარ იყოს მეტი ცრემლი, დედამ არ ჩაითვას შავი მისი დაბრუნება, რომ არ სურდეს ქვეყნად ქართველი არ მეგულება, ჩვენი საყვარელი აფხაზეთი თითოეულ ჩვენთაგან სელოდება, ვიცი მალე ნახავთ ისევ სოხუმს და მუდამ სულ ერთად ვიქნებით აფხაზეთს, ხომ ძლიერ ენატრება მისი დაკარგული შვილები წლებმა, იარები მოაშუშა, ვიცი რომ მოხდება საოცრება ჩვენი საყვარელი აფხაზეთი ყველას სისხლის ფასა დაბრუნება. შემდეგ ლექს, რომელსაც წავიკითხავ, არის სიყვარულზე და ჰქვია თვალები გაქცევენ, ანუ თუ გიყვარს ვერ დაბალავ თვალები მაინც გაქცევენ თავს. ნუ იდანჯა ცუდი ფიქრები თუ ოცნებები ზურგს არ გაქცევენ აღიარე, რომ გიყვარს და იწვი, თორემ თვალები მაინც გაქცევენ. შენ შეცდები გრძნობა დამალო, მაგრამ არაფრით არ გამოგივა, თვითონ გაქცევენ შენი ცრემლები თვალებზე, ღვარად რომ წამოგივა ძნელია, როცა გიყვარს უზომოდ სიტყვას ვერ ამბობ, გრძნობას აწვალე, შეიძლება რომ თვალს მოატყუო გულს კი ვერაფერს გამოავარებ, მიხვდები ვიღაც გულის ქურდია, იგრძნობ რომ თურმე მოკპარეს გული, იგრძნობ რომ ძლიერ მოგნატრებია და დაგერქმება შეყვარება. შემდეგ ლექს, რომელსაც მე ახლა შემოგხალავთ, ქვია უბილეთ უმძავო. და ძალიან ხშირად მისმომო ხომ შეკითხავს თინათინო, რატო ხარო უბილეთ უმძავო? იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ახლა თქვენს წინაშე ზიდა გასაუბრებას, ცხოვრობს თბილისის განთავსებულ პანსიონში, რამაც არ აქვს სახლი, იმიტომ რომ წლების წინ ჩემმა მშობლებმა დაკიდეს სახლკარი ჩემი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად, მე მესაჭიროებოდა დაყვანა გერმანიაში და ეხლა მესაჭირო. და მე მოვდი შემდეგ იაშვილის სახელობის საავადმყოფოში, შემდეგ
ამსა მოუჭანდა ჯანმრთელობის სამინისტრომ გადმომიყვანა თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატში, სადაც დღესდღეობით ცხოვრობ. უბილეთო გზა. რას მუშავე? წუთი სოფელს? არ ვიცი. დარდიალი, აღმა, დაღმა, დავდივარ. ვინა იცის? რას ქნობან, რას განიციან ცხოვრების უბილეთო მგზავრივარ. სხვამ რა იცის? ამ ჩემს გულში რა ხდება და ცხოვრების რა გზა გამოიარე? მე ვინახავს ქვეყნად ბევრი ტკივილი არ ვუჩივი მაინც. გული სიარებს, რას უშავე? წუთი სოფელს, არ ვიცი. დარდიანი, აღმა, დაღმა, დავდივარ. ვინ რა იცის? რას ქნობან, რას განიცდი ამ ცხოვრების უბილეთო. შემდეგ ლექს, რომელსაც წავიკითხავ, ქვია ლექსი მუსტარა. ეს შემი ლექსი, ლექსადი ჩათვალებით მიიჩნია, როგორც უსტარი ის რაც. ოდესღაც ვერ გაგიმხილე დღეს შენს მაგივრად მე ლექსს ვთხარი. არ მახსოვს ბოლოს, როდის გაკოცე და არც ის მახსოვს, როდის გიხილე მე დღეს ამ ლექსით იმის თქმამდე რა შენ. ოდესღაც ვერ გაგიმხილე, არის ფიქრო რომ სხვა შემიყვარდა, არი ფიქრო რომ გაქცვალე სხვაზე, მე შეკომპონენტს ის გზას მინათებდი და მაცოცხლებდი ამ ქვეყანაზე. შენ რომ დაჩორდი, მე სულ ფიქრობდი იმას თუ მე ვერ აიცნებოდა. შენ ხომ ბნელში გზას მინათებდი და სხვა არავინ არ ჭირდებოდა. წლების შემდეგ კი ისევ მარტოვად ლექს გიწერ, ისევ ხელს ვკიდებ კალანსვას. ვერასოდეს ვერ შევიყვარებ მე შენ მაძლევდი სიცოცხლის ძალაზე შემი ლექსი. ლექსად ჩათვალები მიიჩნიე, როგორც უსტარი ის რაც ოდესღაც ვერ გაგიმხილე. დღეს შენც მაგებად მე ლექს ვთხარ. შემდეგ მასწავებით ხალხვა, რომელსაც ქვია ქართული სული. ქართული სისხლი მისგერ ძარღვებში, სიყრმიდან ზრდი და ქართული ნანა. შევისწავლე ქართული კითხვა, ქართული ლექსი და ანაბანა. მე ქართველობა მიამაყება, მე ქართველი ვარ ხალხო, ნამდვილი ქართველი დედის ალერსი მზრდი და ქართველი დედის რძით ვარ გაზრდილი. მინდა დავლოცო ქართული ქალი, მინდა დავლოცო მისი მშვენება. მე ასე მჯერა რომ ქართველობას არ უწერია გადაშენება, მაინც სულ სხვა ხარ. ქართულო ცაო, ქართულო მთვარე, ქართულო ზეცა, ქართველი შვილის რაინდად მზდელო. Там минут с них, карта, дед.